მინდა თამამად თქვა და ეს არ ამგონი როდისმე შეიცვალოს ეს მიდგომა. ისევე როგორც მარიხუანა, ნებისმიერი ნარკოტიკული საშუალება გულსიზახთა და გულისთვის არის ძალიან ცუდი და დამღუპველი. რას აფუჭებს გულში? აქ არ არის საუბარი იმაზე, ხანგრძლივად ღებულოს მარიხუანას თუ ერთჯერადად. ეს არის ნარკოტიკული საშუალება, რომელიც ააქტიურებს იმ პროცესებს, რომლებშიც ჩვენ ზევით ვილაპარაკეთ. ეს არის ნევროგენული სისტემები, კატეკოლამინური სისტემები, ეს არის აღგზნებადობის სისტემები და ასე შემდეგ და ასე. რომელიც თავის მხრივ ზეწოლას ახდენ გულსიზახთა დაავადებებზე და ამას შედეგად ჩვენ მივყავართ გახშირებამდე ისეთი დაავადებებს, როგორც არის არითმიები და მიოკარდიომის ინფარქტი. ახალგაზრდებშიც ნებისმიერი ასაკის ადამიანში შეიძლება ეს გამოწვეული იქნას მარიხუანას და სხვა უფრო ძლიერი ნარკოტიკის მიღებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მარიხუანაზე ლაპარაკობთ. მე არ მინდა ახლა პანიკაში ჩავაგდო ჩვენი მოსახლეობა, მაგრამ ძალიან მოხშირდა ამ ბოლო დროს ამ ჯგუფის პაციენტებში, მათ შორის ახალგაზრდებში ინფარქტის სიხშირე. ძალიან მოხშირდა ამ ბოლო 6 თვის განმავლობაში ჩვენ რამდენიმე ათეული შემთხვევა ჰქონდა მსგავსი პაციენტების, რომელიც სისტემატიური მომხმარებლები არიან მარიხუანასი და ისინი აღმოჩნდნენ 22-დან 30 წლის ასაკში მიოკარდიომის დიდი ინფარქტით ჩვენს კლინიკაში. ეს არის ძალიან ცუდი. მე უნდა უთხრა ყველას, რომ ეს არ არის ასეთი მარტივი თემა. ეს არ არის გადასაგდები და კი ბატონო, დანარჩენ ზოგიერთ ადამიანს შეიძლება არ დაემართოს, მაგრამ ეს არ არის საფუძველი იმისთვის, რომ ჩვენ ასე ხელაღებით უყუროთ ამას. ყველამ უნდა იცოდეს, რომ მარიხუანა ისეთივე ცუდია, როგორც ნებისმიერი უფრო სხვა სერიოზული ნარკოტიკი და ჩვენ შვილებს პირველ რიგში უნდა აუხსნათ ეს ყველაფერი. რომ ამის გამოყენება, მიღება თუნდაც ერთჯერადად, თუნდაც აღარ ლაპარაკობ ხანგრძლივად მიღებაზე, გულისთვის არის საზიანო და ეს შეიძლება გახდეს სერიოზული პრობლემის მიზეზი.